აგვისტოს მძივი ანდამატად მიმაბჯენს კარზე და მე ჩვენს გმირებს მოყრილი მოვეფერები. მე ონიანის წმინდა ლოცვა გამყვება ცამდე, რომ მან ზოიძეს ომახი ხმით მივეგებები, ანწუხელიძეს დავუკოცნი მეომარ გულსა, რომელაშვილებს ძმურ ჭიდილში მივესალმები. ლაგურაშვილი ლერი ისევ იმარჯვებს მგლურად და გოროზიამ კვლავ ასწია ბრძოლის ალმები. ჯოჯუა გიო ისევ გვაძლევს მოტივაციას, ვალერ გოგნაძეს თვითკაცობის ის სიმბოლოა. ოლეგ წონიშვილს თვისი ფორმა ზეცით აცვია. იცით ძმებოა კულოშვილი ჩვენთვის ბრძოლობდა. იცით ალია ბარდაველიძეს აქ ქუქუხია. იცით გიორგი რომელაშვილს სისხლი უღრია. იცით რომ დავით ცეცხლაძესაც ცეცხლი უნთია. არ გაუცვლიათ მათ სამშობლო არც ერთ უნციად. კახა კოშაძე ვარ! იწექა კაბადონიდან მიდელაშვილი ვარ! იმეფა ამ ხმამ უმალვე. თანდაშვილი კი ჯერ იწყებდა 9 აპრილიდან. ყალაბეგიშვილს ღმერთო გვარი შეგთხოვ უმრავლე. და შუბითიძე აღამღერებ უკვდავ ქარაგმებს. შმაგი ნოზაძე გადიმღერებს ბრძოლის ტაეფებს. გელდიაშვილი ვამაყობ რომ გვყავს ჩვენ ქართველებს და გოლაშვილი ისევ კაცურ შინს გაამეფებს. შველიშვილი რა გვარების ბრძოლამ მიმატა. ფენიეშვილი გენაცვალე მიყვარხართ ძმებ. ბერიკაშვილი არ მოვიხდით ბოდიშს ჩვენ არა. ტყვედ ჩავარდნილსა სოფრომაძეს არ წაცდა სიტყვა. ზაზა ფერაძეს გამარჯვება გულით ეწადა. ციქარიშვილი დაიძახებს ამაყად სიტყვა. დავით ჯიქია ისევ ჩასცემს მტვრის რონინს ლახვარს. ტოროშელიძე გააბრწყინებს ქართულსა ალმასს და ნაჩყებიას აპოთეოზს მოყვება გმინვა. სერგო მელია აციაგებს უშიშარ ჰანგებს. ხაიკაშვილი შეუპოვრად იომებს ანდა კობას სერგია გაამაგრებს ქართველთა რაზმებს. სუხიტაშვილი გაილაშქრებს ურჯულო მტერზე. ტატუნაშვილი კი არასდროს არ დაიშოქებს. მებაღიშვილი დაითვლის მტრის მოკლულთა თავებს. ზაზადოლიძე კი 1000ჯერ ის გაიმარჯვებს.